საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა რუსალაძე ხატია ქვათაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამომშვიდობისა. მხოლოდ მშვიდობით, კეთილდღეობით და ღირსებით ევროპისკენ ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გორსა და გარდაბანში. ოპოზიციის ვაბანკირისთვის ემზადებიან წაგებისათვის განწირულები. მართველი გუნდი მოსალოდნელ საფრთხეებს ანონსებს. რეპუტაცია შეელახული არასამთავრობოები დამკვირვებლად რჩებიან ხელისუფლება საპარლამენტო არჩევნებზე, რაც შეიძლება მეტ საერთაშორისო მონიტორს ითხოვს. ზნეობასა და მორალს მიღმა ლაშა ბაქრაძე ნათქვამს არნანობს ბოდიშსტარც ნაციონალური მოძრაობა იხდის. ოპოზიცია ოჯახური ღირებულებებს მიღმა ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონპროექტის მეორე მოსმენა დასრულებულია. მართლმადიდებლური ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფოს იდენტობის საყრდენია. საზოგადოება ქართული ქართული ოცნების ინიციატივას ეთხოვა. და რასაფრთხეებს ელის ხელისუფლება, რეიტინგი, გამოცდილება და 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობა ის ფაქტორებია, რომელთა გათვალისწინებით მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია ვაბანგზე წავა. გაფრთხილება ხელოვნური დესტრუქციის მსურველებს და პირობა საზოგადოებას. ნებისმიერი უკანონობა კაცრად დაიჯება. ნინო არღვლიანი მთავრობის მეთაურის განცხადების შესახებ. არჩევნებამდე 7 კვირით ადრე საარჩევნო გარემომ 7-ია, თუმცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ოპოზიციის გეგმებს ასაჯაროვებს და მოსაოდნელი მძიმე პროვოკაციების შესახებ საზოგადოებას აფრთხილებს. ქართული ოცნების 60%-ამდე რეიტინგი ის მთავარი ფაქტორია, რის გამოც პრემიერი ამბობს, რომ წაგებისთვის განწირული პარტიების გეგმები არეულობაზე, ომსა და ქაოსზე გადის. სწორედ ამიტომ ირაკლი კობახიძის განცხადებით პარტიამ საპატიო თავმჯდომარის უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები ამუშავა. არაა გამორიცხული ოპოზიციის სამიზნე თავად ოპოზიციური ლიდერებიც გახდნენ. სრულიად ცხადია, რომ ისინი მორიგჯერზე არ აღიარებენ არჩევნების შედეგებს, შეესდებიან სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევას, თავდასხმას და ქვეყნის არევას, რასაც მათი გათვლით ხალხის ნებისმიერი ხელისუფლების შეცვლა და რადიკალური ოპოზიციის მიერ მეორე ფრონტის გახსნის დავალების შესრულება უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაშიც კაფედრა აცხადებთ, რომ არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ საქართველოს ვითარების არევის ნებისმიერი მცდელობა კანონის თელი სიმკაცრით დაიშვება. რადიკალებს და მათ ფარველებს მინდა შევახსენო, რომ დღეს სახელმწიფო და საქართველოს სამართალდამცავი სტრუქტურები დგანან უწოდების სიმაღლეზე. ყველა ხედავთ, რა მოვლენები ვითარდება ევროპასა და ამერიკაში. სლოვაკეთში ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო კანდიდატი გაიმეტეს სასიკვდილოდ. ყველას გახსოვთ ღია მუქარას, რომელიც ერთ-ერთი ევროკომისრის პირით შემოგვითვალეს. გარდა ამისა, როგორც მოგეხსენებათ, სახელმწიფო საფრთხების სამსახურში წარიმართება გამოძიება ბატონ ბიძინამიშვილზე თავდასხმის მომზადების საქმესა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენი პოლიტიკური გუნდი იღებს განსაკუთრებულ ზომებს პარტიის საპატიო თავმჯდომარის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, რომელიც საქართველოში მშვიდობის უმთავრესი გარანტია. სწორედ ამიტომ ბატონი ბიძინამიშვილი არ გადაადგილდება ვერტფრენით, საარჩევნო შეგრევებზე უზრუნველყოფილია მისი უსაფრთხოების დაცვა შუშის ბარიერით, რაც რადიკალური ოპოზიციის განსაკუთრებული გულისწუხილის მიზეზია. პარტიის საპატიო თავმჯდომარის გარდა თავდასხმის რისკის ქვეშ არიან რადიკალური ოპოზიციის ლიდერები, განსაკუთრებით ის პოლიტიკოსები, რომლებზე თავდასხმაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისა და მისი მფარველების მხრიდან საარჩევნო პროცესისა და ხელისუფლების დისკრედიტაციისთვის ყველაზე ეფექტიანად შეიძლება იქნას გამოყენებული. ვაფრთხილებთ ყველას, რომ ნებისმიერი ამგვარი მცდელობა კანონის თელი სიმკაცრით დაიშვება. ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ რადიკალურ ოპოზიციაში აქტიურად მშელობენ იმგვარი სცენარის ხელოვნურად განვითარებაზე, რომელსაც საზოგადოების ხელვარება შეიძლება მოხდეს. იგულისხმება იმგვარი მოვლენები, როგორც ხორავას ქუჩაზე მუხთარ დანაშაულის მოხვა, აგრეთვე რეზონანსული კრიმინალური აქტის ინსცენირება და ამჟამად. ამბები რადიკალურ გეგმებზე თავად ოპოზიციიდან გამოდის. ირაკლი კობახიძე რამდენიმე მიზეს ასახელებს, რატომ გადის ოპოზიცია წითელი ხაზებიდან და აქვე საზოგადოებას სიმშვიდის და სტაბილურობის გარანტიას აძლევს. ქართული ოცნების რეიტინგი დაახლოებით 60% შეადგენს, რაც რადიკალურმა ოპოზიციამაც ძალიან კარგად იცის. ასეთ ვითარებაში ისინი მშვიდი საარჩევნო გარემოს შენარჩუნებით ბუნებრივია ნაკლებად არიან დაინტერესებული.
მეორე ყველაზე ნარჩენების გამოსილებაში ვახსენებს, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა გამონაკლისის გარეშე ყოველთვის არჩევნო გარემოს არევა ცდილობს ხოლმე. და მესამე, 26 ოქტომბრის არჩევნები არის რეფერენდუმი, სადაც გადაწყდება, შეძლებს ომის პარტია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას, თუ ქვეყანა მშვიდობას შეინარჩუნებს. Როგორც გლობალური ომის პარტიისთვის, ისე საქართველოს ხელისუფლებისა და ქართველი ხალხისთვის, სასწორზე იმდენად მნიშვნელოვანი რამდევს, რომ ამ ფონზე რისკები ბუნებრივია 1000-ად არის მომატებული. არჩევნებში გამარჯვების ნულოვანი შანსის მიუხედავად ოპოზიცია რადიკალურ გეგმებს უარყოფს და რადიკალიზმში თავად სახელისუფლებო პარტიას ადანაშაულებს. ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა მოკავშირეებმა საკუთარ თავს დღესაც აჯობეს და დანგრეული რეიტინგით არჩევნების მოგება დაანონსეს. რატო ხართ პანიკაში? აი რატო იგონებთ ამდენ ტყუილებს? რას თხზავთ ყოველდღიურად? გეშინიათ მარცხით? იცით რომ მარცხდებით ამ არჩევნებში? თურმე ოპოზიციის ლიდერები შეიძლება დაზიანდნენ. ეს არის პირდაპირი მუქარა. ოპოზიციის სისუსტე რომ პროვოკაციებში აისახება, ამაში დარწმუნებულია საკანონმდებლო ხელისუფლება. მართველი გუნდი ოპონენტების წარსულით მომავალს მარტივად პროგნოზირებს. ქართულ ოცნებას არც ისაკვირვებს, რატომაა სამიზნე ბიძინა ივანიშვილი, რომელიც მათთვის ქვეყანაში მშვიდობის მყარი გარანტიაა. რაც უფრო სუსტია ოპოზიცია, მით უფრო საშიშია მის მხრიდან გარდავალებების შესრულება და შემიძლია მოუწოდო კიდევაც თითოეულ მათგანს. ნუ შეასრულებენ დავალებებს და ეს ქვეყანა გარანტირებულად მშვიდობას გააჩნია. თავის ინიციატივით ისინი ფაქტობრივად აღარ იძლევიან. იციან რომ წარმოუდგენლად დაბალი რეიტინგი აქვს. არანაირი შანსი, არათუ გამარჯვების ერთი პარტიის იქით რამდენიმე პარტიას ერთოს ბარიერის გადალახვაც კი უჭირს. მათი სისუსტე შეიძლება აისახოს ლოგიკაც ესეთია და ინფორმაციებიც პროვოკაციებში. ეს არის დაჯგუფება და ძალა, რომელიც იყენებს ყველაზე ტრაგიკულ შემთხვევებსაც კი, რომ ამოაყირაოს ხელისუფლება, გამოიყენოს სათავისოდ ხალხი რაღაცა ემოციაზე დაყრდნობით და აი რაღაც აბსურდული ბრალდებებით გამოიყვანოს ხელისუფლების წინააღმდეგ ქუჩაში. ამიტომ რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდი არ იქნება დაცილი ამ ყოლაფრისგან. დესტაბილიზაცია არის ერთადერთი რესურსი და ერთადერთი ბერკეტი, რითიც შეიძლება ეს რადიკალური ოპოზიცია აღმოჩნდეს რაღაც მართვის საჭესთან, სახელმწიფოს მართვის საჭესთან და აქედან გამომდინარე ჩვენ არ გვიკვირს, რასაც 2014 წლიდან აცხადებენ. 26 ოქტომბრის არჩევნებზე სახელისუფლებო გუნდი ოპონენტების მეცხრე დამარცხებას აანონსებს, ისევ დამაჯერებლად და საკონსტიტუციო უმრავლესობით. ორგანიზაცია, რომლის გაყალბებულმა მონაცემებმა ოპოზიციას ხელოვნური კრიზისის შექმნის საფუძველი ერთხელ უკვე მისცა, ისევ დამკვირვებლის როლს ირგებს. სამართლიანი არჩევნების მაგალითი ხელისუფლებისთვის საერთაშორისო მონიტორინგის გაძლიერების აუცილებლობას ნიშნავს. ქართული ოცნება, რაც შეიძლება მეტ უცხოელ დამკვირვებელს ელის. ის ფედი 4 წლის შემდეგაც თავს იმართლებს. ოპოზიცია ისევ მოკავშირეთა დაცვას ცდილობს. ვინ უნდა შეაფასოს 2024 წლის არჩევნები? ლევან მორჩიაშვილი გიამბობთ. სადამკვირვებლო ორგანიზაცია, რომლის საქმიანობასაც დაკვირვება თავად სჭირდება, საარჩევნო გარემოს შესწავლას ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე წაპირებს. საუბარია ის ფედზე, რომელმაც 2020 წლის არჩევნებზე ხმების პარალელური დათვლის შედეგები გააყალბა და რომელმაც რადიკალურ ოპოზიციას არეულობის მცდელობაში ხელი შეუწყო. ეგრეთ წოდებული პივიტის გამყალბებელი NGO ახლაც ცდილობს საზოგადოება წინასაარჩევნო დარღვევებში დაარწმუნოს და 4 წლის წინ სკანდალური შედეგების გამოცხადებას მხოლოდ ტექნიკურ შეცდომას უკავშირებს. შეცდომა ყველას მოსდის, იღებს პასუხისგებლობას და ჩვენმა ორგანიზაციამ ყველაზე მაღალი პასუხისგებლობა აიღო, რაც კი შეიძლებოდა შეცდომასთან დაკავშირებით. ანუ აღიარებთ, რომ შეცდომა დაუშვით? კი, ჩვენ რა თქმა უნდა, დირექტორი შეიცვალა ამის გამო. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ შეცდომა იქნა დაშვებული. რამდენად უნდა გინდოთ საზოგადოება? უნდა გვენდოს. როგორც მოსალოდნელი იყო იმას, რასაც ოპოზიციის მოკავშირე NGO ამბობს, ოპოზიციონერებიც ერთ-ერთში იმეორებენ. გაყალბებული პივიტი მათი მტკიცებითაც მხოლოდ შეცდომა იყო და ამბობენ, რომ შეცდომა შეიძლება ყველამ დაუშვას. მოვიდა ტექნიკური შეცდომა და ასე და არ არის დამოკიდებული რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ასე ვთქვათ რაღაც შეცდომაზე საქართველოში ხელისუფლების ბედი. სამართლიანი არჩევნების დათვლის ფორმულაში მოვიდა შეცდომა, ამის გამო აიღო პასუხისმგებლობა თავმჯდომარემ და იმდროინდელმა მენეჯმენტმა გადადგა, მაგრამ იმ გაყალბების გამო რაც ქართულ მოწნებამ ჩაიტინა, არავის პასუხი არ უგია დღემდე.
ხმის პარალელური დათვლის შედეგების მიზანმიმართული გაყალბების ფონზე მმართველი გუნდი ორგანიზაციას არც ახლაენდობა. ამბობენ, რომ ის ფეთ საზოგადოებისთვის ბუდიში აქვს მოსახდელი. პივიტის გამყალბებელ ორგანიზაციას სახელისუფლებო გუნდის შეფასებით ამ დრომდე საკუთარი დანაშაული გააზრებული არ აქვს და საზოგადოება მათ საქმიანობას კარგად უნდა დააკვირდეს. ისედი რაც უნდა დააკვირდეთ, ისეც იქით უნდა დავაკვირდეთ ყველანი ერთად, რამე სიყალბე არ ჩაიდინო. ისედი რაც უნდა დააკვირდეს. ერთადერთი სადამკვირვებლო ორგანიზაციაა მსოფლიოში, რომელმაც პარალელური ხმის დათვლის მონაცემები გააყალბა. იქით არის დასაკვირვებელი ის ფაქტი, რომ რაღაცა მსგავსი სიგიჟე აქვს მას კიდე. ეს არის მიზანმიმართული დივერსია საარჩევნო პროცესების მიმართ, რომელიც 20-ში ხდებოდა და რომელსაც რა თქმა უნდა ის ფაქტი ყველა შესაძლებლობის პირობებში გამოიყენებს, მათ შორის 2024-ში. სასაცილოა და ირონიულია ის ფაქტი, რომელიც არჩევნებს უნდა დააკვირდეს თურმე. შეუძლებელია, რომ ნებისმიერ ადამიანმა იფიქროს, რომ ისეთი ორგანიზაცია, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით დააყალიბებს პარალელური ხმის დათვლას, ეხლა ობიექტურად დააკვირდეს და 2024 წლის არჩევნებს. შეუძლებელია, გამორიცხულია, სამისად მათ ანგარიშებს არავითარი ძალა არ იქნება. ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიების რეპუტაცია, რომ სერიოზულადაა შელახული, ეს დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა. ამ ყველაფრის ფონზე კი ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ხელისუფლების სურვილია საპარლამენტო არჩევნების პროცესს, რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია დააკვირდეს. პივიტი გააყალბა ამ ორგანიზაციამ, რაზეა საუბარი. არჩევნები არის დაწყებული. აბას სად არის წაშლილი ზღვარი რით საბუთდება წაშლილი ზღვარი პარტიასა და სახელმწიფოს შორის? ხო დაიწყო არჩევნები. გახსოვთ რა მოხდა წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც გააყალბა პივიტი, როდესაც გააყალბა მონაცემები ზედმეტოვებთან დაკავშირებით, როდესაც ყალბი ინფორმაცია გაავრცელეს იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ცესკომ დაგვიანებით გამოიქვეყნა არჩევნების შედეგები და ასე შემდეგ. შელახულია ადგილობრივი დამკვირვებლების იმიჯი ძალიან სერიოზულად. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს დიდი სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი ჩამოვიდეს საქართველოში, რაც მეტი, მით უკეთესი, ეს არის ჩვენი მიდგომა. არჩევნებთან ერთად ის ფედი წინასაარჩევნო გარემოსაც აკვირდება და საზოგადოებას პერიოდულად ანგარიშს წარუდგენს, თუმცა რამდენად სანდო შეიძლება იყოს ორგანიზაციის მონაცემები, ამ შეკითხვაზე პასუხი პივიტის მათივე გაყალბებული შე დეგებია. არჩევნები მოახლოვდა, ნაციონალური მოძრაობისგან ისევს სიძულვილი სენა და აგრესია ვრცელდება. ლაშა ბაქრაძე ვერც ხვდება რა აქვს საბუდიშო. შეურაცხმყოფელი განცხადება ავტორის და მისი პოლიტიკური გუნდის გარდა ყველამ გავიგეთ. მათ შორის ომბუდსმენმა, სახალხო დამცველი, ბრძოლის მსგავს მეთოდებს გმობს. სოფობერიძე კი ამბობთ. სააკაშვილის პარტიის მძიმე მემკვიდრეობას არანაკლებ მძიმე ფორმებით ეგრეთ წოდებული ახალი სახეები უერთდებიან. ამ მარათონის უდავო ლიდერი ახლა ინტელექტუალად ცნობილი ლაშა ბაქრაძეა, რომელმაც გუშინ ქართული ოცნების ქალი პოლიტიკოსები უხამსი ეპითეტით მოიხსენია. არჩევანი არის ძალიან ადვილი, გასაკეთებელი, მით უმეტეს, როდესაც შეხედავთ უბრალოდ როგორი ქალები დგანან ჩვენთან ერთად. ქალბატონი თინა დაინახეთ თქვენ დღეს. ქალბატონი თამარი, ასეთ ადამიანებს გთავაზობთ ჩვენ დღეს და არა იმ ბოდიში და ნახმარ სახეებს, რომელიც აქვთ აი ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ბაქრაძე საკუთარ სიტყვებს არც ნანობს და არც ბოდიშის მოხდას აპირებს. მეტიც, ახლა მედიას მისი განცხადების ინტერპრეტირებაში გვადანაშაულებს და ცდილობს ამტკიცოს, რომ ქალი პოლიტიკოსები საერთოდ არ უგულისხმია, მაშინ როცა განცხადებისას პარალელები სწორედ ნაციონალური მოძრაობის რიგებში მყოფ ქალებთან გაავლო. ეს ხალები მაგულისმინი და შეუძლებელი ადამიანმა უკარგად მოიხსნას ასეთი ინტერპრეტაცია მისცეს ამას. როგორც ხვდები, ბოდიშს საჭიროდ არ მიიჩნევთ? არა, იმიტომ რომ რაზე უნდა მოხდეს არ მიიჩნევთ ბოდიში, როდესაც ასეთი ინტერპრეტაცია თავდადებს, მე ეს არ მიხვდა. სიძულვილის ენა, როგორც ჩანს, პრობლემა არ არის სააკაშვილის პარტიის სხვა წევრებისთვისაც. ლაშა ბაქრაძის უხამსი განცხადებიდან მალევე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მის გვერდით ამაყად დადგნენ და კამერების წინ ისე იპოზიორეს, რომ თანაგუნდელის განცხადება არც ერთ მათგანს დაუგმია. ასე იყო დღესაც ბუდიშის ან სინანულის ნაცვლად კოალიცია ერთიანობის წევრებს ისრები ხელისუფლების მისამართით გადააქვთ. ხალ დეპუტატებს არ უწოდა ის კონოტაცია, რომელსაც ახლა ქართული ოცნება იყენებს, რომელიც მთავარ ოპოზიციურ ძალას განადგურებით ემუქრება, არის სრულიად არამართებული. ანუ არ ემიჩნევით ამ განცხადებას? შემიძლია გაგიმეორეთ რაც თქვა. ეს არის ინტერპრეტაცია ქართული ოცნების და არანაირი ნეგატიური შინაარსი იმ გაგებით, როგორც ქართული ოცნება ამას იყენებს, ლაშას არ უგულისხმება.
Исрат Лаша Бакрадзем ткуа картули оцнебиствис необаса да морал смихма. Мартвели партиис политикури лидереби опонентис ганцхадебаши провокациис нишнебса цхедавен. Амитомат стана гунделебса да мхардам джарепс моуцодебен асет провокациебс арагунен. Амкац арус интеллигентат моконда тавида, рацка агетам ганцхадеба гушин, раткомуда, арестасаг моби. Ола схридан, радикалური опозиција, колективни национални мозроба, ола најрат естеба, ром шему и танос максимурат радикализми, саарчено процесепши, ола ола перуна гаагето, семи сатус ром, мозронго пелигос, шуиди, та джансаге саарчено гарамо. Ес амал дроулат, провокацијизми шензат, че и цас, им торо, мере вигацам ше излеба, мартла садгац, рагац, равиц, миадзахос, ан физикурат ამის გამო ვიღაცა შეეხოს, ყველას მოუწოდებ არ წამოვედოთ ამ პროვოკაციაზე, მაგრამ სიტყვით ყველა ვარიანტი პასუხი უნდა გავცეთ, რომ მსგავსი ამორალურობა და არაკაცობა ბუნებაში არ არსებობს. ლაშა ბაქრაძის ეს განცხადება კიდევ ერთხელ ვანახებს მათ ფარულნებებს, როგორ ხედავენ ისინი ადამიანებს საკუთარი პარტიული რიგების მიღმა და ისი გამკეთებლები არიან თუ ოდესმე მათ მიეცათ ხელისუფლებაში მოსვლის შესაძლებლობა. ბრიყვია რატო იცი? Როდესაც სააკაშვილი ნაცმოძრაობის ქალები და ნახმარს ერთად გამოიყენებს სიტყვებს, აი ბრიყვი ხარ. აი ლაშა ბაქრაძისნაირ მე ამოვიფარებიან იმებს, რა ქვია, თავიანთ უხმარ სახეებს როყავთ იქ. ხო და მე და მაგა ზუგს უკან მე იქიდან რაღაც გველაპარაკებია. და ამიტომაც არიან იქ სადაც არიან, პოლიტიკურად ნახმარები, პოლიტიკურ სანაგვეზე. Бакрадзис თავის მართლების მცდელობა სანდო არ არის სახალხო დამცველისთვის. ლევან იოსელიანისთვის პოლიტიკაში სიძულვილის ენა და განსაკუთრებით ქალების მიმართ აბსოლუტურად მიუღებელია. ამიტომაც ომბუდსმენი პოლიტიკოსებს მოუწოდებს არ გამოიყენონ ბრძოლის მსგავსი მეთოდები. პატივისცემ სხვის გამოხატვის თავისუფლებას და არ დაუშვან ქალების მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებების ტირაჟირება. Оппозиция ოჯახურ ღირებულებებს მიღმართება ლგბთ პროპაგანდის პრევენციის მიზნით ინიცირებულ კანონპროექტს კანონად ქცევამდე ერთი მოსმენა დარჩა. მოწინააღმდეგეები ქვეყნის შიგნით და გარეთ კიდევ უფრო გააქტიურდნენ, ვინდა რა მიზნით ებრძვის ფასეულობებს, უკვე მეგინ არსავიძისგან გავიგებთ. Ოჯახური ღირებულებების დაცვის მიზნით პარლამენტი რადიკალური ოპოზიციის გარეშე მუშაობს. დღეს კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგა და სესიაზე დოკუმენტს მხარი მეორე მოსმენით დაუჭირეს. რადიკალების სკამები განხილვების დროს კომიტეტზეც და პლენარულ სხდომაზეც ცარიელია. ქვეყნის შიგნით დოკუმენტს ოპოზიცია აკრიტიკებს, ქვეყნის გარედან კი უკვე დაიწყო შეტევა კანონპროექტის წინააღმდეგ. ჯოზეფ ბორელის პრესპიკერის განცხადება ევროკავშირის წარმომადგენლობამ გავრცელა, სადაც მოწოდებაა ხელისუფლების მიმართ, რომ გადახედოს იმ საკანონმდებლო პაკეტს, რომელიც ლგბთ პროპაგანდის წინააღმდეგა მიმართული. Ოჯახური ღირებულებების დაცვის პროცესში რადიკალური ოპოზიცია ისევ არ ერთვება. ლგბთ პროპაგანდის წინააღმდეგ მომზადებული კანონპროექტი პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით მიიღეს. განხილვაში ოპოზიციის უდიდესი ნაწილი არ მონაწილეობდა. კითხვები ისევ გირჩის წევრებს ჰქონდათ, მათ შორის შვილად აყვანის საკითხთან დაკავშირებით. რა შინაარსდებთ კონკრეტულად ოჯახის ღირებულებებში? ქალისა და კაცის ერთობა ოჯახის შექმნის მიზნით. აი ეს არის მთავარი ღირებულება. როდესაც გეიმ ალ ლესბოსელმა მიმართა სახელმწიფოს ბავშვის ასაყვანად, აიყვანა ეს ბავშვი და მე რაღაც პერიოდის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი რაღაც განსხვავებული სექსუალური გემოვნების არის. ამ ეს ბავშვი უნდა ჩამოვარდა ამ ოჯახს. სახელმწიფოს აქვს გარკვეული წესები, რა პირობები და რა წესებით აძლევს უფლებას ადამიანს წვილს რომ აიყონო შვილი. თუ აღმოჩნდა რომ შვილები ყავთ ისეთ ადამიანებს, ვისაც განსხვავებული სექსუალური ორიენტაცია გააჩნია, სახელმწიფო ამაში არ ჩაერევა და არავითარ შვილებს არ ჩამოვარდებს. გირჩი მიიჩნევენ, რომ სამედიცინო манипуляციების აკრძალვა უნდა შეეხოს მხოლოდ არასრულ წლოვნებს. შესაბამისად, არ ეთანხმებიან კანონპროექტის იმ მუხს, რომლის მიხედვითაც ბიოლოგიური სქესისგან განსხვავებული სქესისთვის მიკუთვნების მიზნით ქირურგიული ოპერაციის სხვისთვის ჩატარება იკრძალება და ეს ყველას ეხება. გამოუსწორებელი არის, როდესაც ამ სქესის შეცვლის არ აქვია, მაგრამ ტექნიკურად, მაგრამ რაც ქვია, ოპერაციებს უტარებენ არასრულწლოვანებს, ბავშვებს. ეს რომ ყველას მხოლოდ არასრულწლოვანებს შეეხოთ და სხვა არ შეეხოთ, მაშინ თვითონ კანონის არსი დაიკარგება. ეს პრინციპი,
რომ ყველაზე გავცელდეს, როგორც არასრულწლოვანზე, ასევე სრულწლოვანზე პირველი მოსმენის დროს მიღებულია. დარბაზში ცარიელის კამების გამო რადიკალებს საზოგადოება პასუხს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებზე გასცემს. ამაზე დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ისაუბრა. შალვა პაპუაშვილის თქმით, ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლას მხარს უჭერს ქართველი ხალხი და ამ საკითხზე საუბარს ვერ ბედავს დონორების ინტერესებით მოქმედი რადიკალური ოპოზიცია. როგორც საკონსტიტუციო განხილვის პროცესში ნახეთ, რომ მას აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეების, ისევე 17 მაისს, როდესაც ჩვენი ეკლესიის მოწოდებით შეკრება გაიმართა თბილისში, ნახეთ იქაც თქვენ ადამიანები, რომელმაც ფაქტობრივად ჩატარდა სახალხო რეფერენდუმი ამ კანონთან და კონსტიტუციურ ცვლილებასთან დაკავშირებით. თუ კი რომელიმე კანონი არის ჩვენი ამორჩევლების ინტერესში, არის ზუსტად ეს კანონი. მეორეს ხო აჩვენებს ოპოზიციის დიდი ნაწილის პოზიციას ამ მხრივ, რომ მათ უპირველესი სამიზნე და უპირველესი ობიექტი იმისა, რომ იზრუნონ ინტერესებზე, არის არა ქართველი ხალხი, არამედ ისინი უყურებენ, როგორ ასიამოვნონ სხვა ხალხებს, სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, სხვა ქვეყნებს და არა საკუთარ ხალხს. სახელისუფლებო გუნდის წევრების განმარტებით განხილვის პროცესს თავსწარიდებენ ის ოპოზიციონერები, რომლებსაც ერთი მხრივ ხალხის რეაქციის ეშინიათ, მეორე მხრივ კი ვალდებულებები აქვთ აღებული უცხოელი პატრონების წინაშე. ლგბტ პროპაგანდა, რომ მსოფლიოს წინაშე არსებული ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა, ამაზე სახელისუფლებო გუნდი საუბრობს. შესაბამისად, ხაზს უსვამენ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით ქვეყნის დაცვა. ადრე ამტკიცებდნენ, რომ ამ პროპაგანდას ვერ ექნებოდა ვერავითარი გავლენა ადამიანების ქცევაზე, ცხოვრების წესზე, თუმცა სტატისტიკა სხვა რამეზე მეტყველებს. რეალურად პროპაგანდის გავრცელების შემდეგ დაკვალ 20%-ს გადააჯარბა ლგბტ პირების რაოდენობამ შესაბამის ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ჩვენი საქმე და არავის საქმე არ არის ვინმეს პირადი ცხოვრება და ბუნებრივი ადამიანის უფლებები უნდა იყოს თავიდან ბოლომდე დაცული. მაგრამ რაც შეეხება პროპაგანდას, ჩვენ ფიქრობ, რომ ამ პროპაგანდის უკან დგას ძალიან მანკიერი პოლიტიკური მიზნები. თქვენ იცით, რომ მთელი ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა პირდაპირ არიან ჩართული ამ ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებაში, რომლის ერთ-ერთი მთავარი ხაზი არის LGBT პროპაგანდა. ამის მიღმა, თქვენ იცით, ისინი მუდმივად თავს ესხმიან მართლმადიდებელ ეკლესიას, პირდაპირ უპირისპირდებიან საქართველოში ტრადიციულ ფასეულობებს. და მათ აქვს დავალება, რომ ეს იდეოლოგია გაავრცელონ და შესაბამისად მათ აქვს დავალება, რომ ასეთ კანონებს არ დაუჭირონ ხარი. სპეკულაციური არ იქნება, მე მგონი, ლოგიკა, რომ თუ შენ რაღაცას ხარს არ უჭირ, ესე იგი მისი წინააღმდეგი ხარ. მე მგონი, არ ვაზრდებ ხო? როგორ შეიძლება LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტი განეხილებოდეს პარლამენტში, არ მოდიოდე და ხარს არ უჭირ. ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის გამოწვევა. გუშინ ძალიან ეთკინათ ჩემი გამონათქვამი, რომ ოლიმპიადა ვახსენ. დიახ, ჩვენს ქვეყანაში ჩვენ გარანტიულად დაგეთ, რომ ოლიმპიადის გახსნას არ უნდა დაემსგავსოს ცხოვრება. ერთი მხრივ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ყარად ის, რომ არც ერთი ადამიანის პირად ცხოვრებაში არ ჩავერიოთ არანაირი ფორმით. მეორე მხრივ ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ იმ მავნე გადაწყვეტილებას, რომ ვიღაცებმა გადაწყვიტეს, რომ მაქსიმალურად მოხდეს პროპაგანდირება ისეთი თემის, რომელიც განსაკუთრებით მცირე ერებს ემუქრება ძალიან. ეს არის უპირველესი ეროვნული უპირატესი ამავე დროს ამოცანა, რომ შევეწინააღმდეგოთ იმ რაღაცას, რამაც ორ სამთაობაში შეიძლება ერი გაანადგუროს. ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტი მეორე მოსმენითაა მიღებული. წინ კიდევ ერთი მოსმენა რჩება. მომზადებულია საკონსტიტუციო ცვლილებებიც, რის განსახორციელებლად საჭიროა არჩევნებზე ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება. დიდი მადლობა, მეგი ეს მეგი ნარსავიძე იყო. და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი კიდევ ერთი საკითხი, საზოგადოება ქართული ოცნების ინიციატივას ემხრობა, მის წევრებს მიაჩნიათ, რომ კონკორდატმა ეკლესიის ისტორიული როლი გამოკვეთა, თუმცა თანამედროვეობაში მისი ადგილი არ განუსაზღვრავს. ამას გარდა საკონსტიტუციო ჩანაწერის აუცილებლობა ქვეყნის ყველაზე სანდო ინსტიტუციის მიმართ მუდმივი ბრძოლითაც აიხსნება. გიორგი აბაზაძის სიუჟეტი.
ათასობით ცრუბრალდება და კომპრომატების შემცველი მასალა, რომლებიც წლების განმავლობაში ეკლესიის დისკრედიტაციის საფუძვლად იქცა. საზოგადოება ქართული ეროვნული იდენტობის წინააღმდეგ მებრძოლ იმ რადიკალურ ძალებს ამხელს, რომლებიც მათი თქმით უცხო ქვეყნებიდან სწორედ ანტიეკლესიური კამპანიის მიზნით ფინანსდებიან. რადიკალების შეშფოთების საფუძველი კი ყველაზე სანდო ინსტიტუტად დასახელებული სამოციქულო ეკლესია და პატრიარქია. საქართველოს კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი, რომ ქრისტიანობა მართლმადიდებლური სარწმუნოება გახლავთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი ეროვნული თვითყოფადობის მთავარი საყრდენი. ეს ჩვენ ასევე უნდა განვიხილოთ ერთგვარ პოლიტიკურ პასუხად იმ აგრესიულ კამპანიაზე, რომელიც უკვე წლებია კარგად ორგანიზებული და კარგად დაფინანსებულია და სამწუხაროდ საზღვარგარეთიდან დაფინანსებულია. ქრისტიანობა არის ის, რაზეც დგას ევროპული ცივილიზაცია და ქართული კულტურა მათ შორის. პატრიარქთან მსახურობ მე და ვხედავ წლების მანძილზე, როგორი აი ვერც ერთი ადამიანი რომ ვერ გაუძლებთ ისეთ სილისწამების სამიზნე არის ჩვენი პატრიარქი. ყოველგვარი დასაბუთების, არგუმენტების, ლოგიკის, უბრალოდ პროფესიული ეთიკის გარეშე, რაც ნებისმიერ თავმოყარე ჟურნალისტს და მედიას მოეთხოვება. საზოგადოება ქართულის წევრების საკონსტიტუციო ჩანაწერის აუცილებლობას იმ მთავარი არგუმენტით ამყარებენ, რომ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არსებულმა კონკორდატის სახელით ცნობილმა კონსტიტუციურმა შეთანხმება მართალია ქართული ეკლესიის ისტორიული როლი გამოკვეთა, თუმცა თანამედროვეობაში არ განუსაზღვრავს მისი ადგილი. შემოტევებისა და ზეწოლის წინაშე მდგარ ეკლესიას კი დაცვა სჭირდება. ისტორიის განმავლობაში პირიქით ეკლესია გვიცავდა და რაღაცა საერო მხრიდანაც რომ მოხდეს ეკლესიის დაცვა, ნამდვილად არ იქნება ცუდი. აღვირახსნილი და ზღვარს გადასული ღვარცოფი, რომელიც მოედინება შიგნით, საკმაოდ ნოყიერი ნიადაგი აქვს მოკლედ ჩვენს გარეშე მტრებს. ეს არის მიზანმიმართული, თითქოს რაღაცა შენიღბული, რომ აი ევროპას მხოლოდ ეს უნდა, რომ რაც უფრო ლანძღავ შენი იდენტობის განსაზღვრელ შენს დედა ეკლესიას. ამ ქვეყანაში ვერ იბატონებს, ვერ ასოდეს ის ადამიანები და იმ ადამიანთა შეხედულებები, რომელთათვისაც ავტორიტეტი არ არის დედა ეკლესია, ავტორიტეტი არ არის ოჯახი. ტრადიციული ღირებულებების დაცვასთან ერთად ქართული ოცნების პოლიტიკის მთავარი მიზანი სწორედ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური გამყარებაა, რომელიც წერტილს დაუსვამს ეროვნულ ფასეულობებზე შეტევებს. თუ თქვენი ლეგიტიმაცია გვექნება და ჩვენ მივიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ჩავწერთ კონსტიტუციაში. მსჯელობის დროს წარმოშობილი იდეა იყო მათი მხრიდან და ბუნებრივია დავით ახმეტ ქართული სახელმწიფოს მთავარი საყრდენი, მთავარი საფუძველი, ერთ-ერთი სახელმწიფოებრიობის, ეს არის მართლმადიდებლური ქრისტიანობა. პრინციპზე ჩვენ ამაზე ვართ შეთანხმებულები. მოგვეთით ლეგიტიმაცია მაღალი, რომ ეს გავაკეთოთ, რომ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მხოლოდ კანონიკი არ მივიღოთ, რაზეც ის განხილვასაც ჩემოსვლას ვერ ბედავენ, არამედ კონსტიტუციაში ჩავწეროთ. ათასობით და ათიათასობით მოქალაქე ყავს, რომელიც არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ტრადიციებს, საქართველოს სახელმწიფოებრიობას ცემენ უდიდეს პატივს. ჩემი დიდი პატივისცემა და ჩვენი დიდი პატივისცემა მათ და მათ ინტერესებსაც ერთ-ერთ შემთხვევა ჩვენი ეს დამოკიდებულება საკუთარი რელიგიის მიმართ. ძლიერი ეკლესია ძლიერ სახელმწიფოს ნიშნავს. ქართული ოცნების მთავარ გზავნილში ხაზგასმულია, რომ კონსტიტუცია სრულად გარანტიკებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და რწმენის თავისუფლების პრინციპებს, რისთვისაც მართლ პოლიტიკურ პარტიას საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება სჭირდება. მუსიკოსები, ქართული ოცნების მხარდასაჭერად საქართველოს რეგიონებში მართველი პარტიის მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. მშვიდობას, რომ ალტერნატივა არ აქვს, ეს დღეს გორსა და გარდაბანშიც თქვეს. მაკა აბულაძე და ანა ბერძენიშვილი მუშაობენ ამ ქალაქებში. ვიწყებთ გორით და მაკა აბულაძე გვეტყვის უფრო მეტ პირდაპირ ეთერში. ის მორიგი მხარდამჭერი ღონისძიება და გორი, რომელიც დღეს თეატრალურ კვარტერს და ლუკა ბუზალაძეს მასპინძლობს, საღამოს უსოთახმისი დაიწყო და ჩვენ დღევანდელ საღამოს მონაწილეებთან გასაუბრების შესაძლებლობა ჰქონდა. კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ გორი ეს არის ქალაქი, რომელმაც ყველაზე კარგად იცის მშვიდობის ფასი, ძალიან ახლოს საოკუპაციო ფასთან და მოგვიწმინეთ, რომ ამ მშვიდობას, სტაბილურობას და უსაფრთხოებას გაფრთხილება ჭირდება. ასევე იქვა ისიც, რომ დიახ, საქართველო აუცილებლად გახდება დიდი ევროპული ოჯახის წევრი, თუმცა ამ გზაზე ჩვენმა ქვეყანამ, როგორც დღეს დღევანდელი საღამოს მონაწილეებმა თქვეს, დაიაროს ღირსებით და ცინის სრულად იზიარებენ მართველი პარტიის პოლიტიკას.
ყველა ახალგაზრდობას გვინდა ევროპა და გვინდა ისე ვიაროთ ევროპისკენ, რომ ჩვენი ღირებულებები არ დავკარგოთ, რა თქმა უნდა, და მე ამ აზრს ძალიანად ვიზიარებ და მინდა რომ და ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის სხვათა შორის ჩემს გვერდზე, რაც ძალიან მახარებს. გორი არის განსაკუთრებული ქალაქი, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე კილომეტრი გვაშორებს საოკუპაციო ხასთან და თავის თავზე აქვს ამ ქალაქს გამოვლილი თუ რა არის ომი, რას ნიშნავს ომი, რას ნიშნავს მშვიდობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორი გათვლებით, ჭკვიანი გონებით ჩვენ დავიბრუნებთ აუცილებლად ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს და საქართველოს აუცილებლად გამთლიანდება და გაერთიანდება. ახალგაზრდობის სავსეა თეატრის ბაღი. გახარებულია გორის მოსახლეობა, ჩვენ კარგად ვიცით თუ რა ხელა მნიშვნელობა აქვს მშვიდობას და გვინდა მშვიდობა, ღირსება და კეთილ დღეობით ევროპისკენ გზა გავიაროთ ყველა ერთად, ქართველებმა კიდევ ერთხელ დავანახოთ თემსოფლიოს ჩვენი არჩევანი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომავალი ორი თვე წინა საარჩევნო პერიოდი 26 ოქტომბერს ყველამ ერთად კიდევ უნდა ვანახოთ თემსოფლიოს თუ რას ირჩევს ქართველი ხალხი. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება დღეს იმართება გარდაბანში და ჩემი კოლეგა ანა ბერძენიშვილი. ხოლოდ ღირსებით ევროპისკენ სულ არის დღევანდელი დღის მთავარი გზავნილი, როგორც შემსრულებლების, ასევე მოსახლეობის მხრიდან. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება ამ წუთებში იმართება გარდაბანში. ქუჩის ბიჭები, ნიუანი, ნინუცა ბედიაშვილი, მუსიკოსები მხარდამჭერას უცხადებენ. ქართულ ოცნებას ამბობენ, რომ ქვეყანაში მნიშვნელოვანია სუვერენიტეტის შენარჩუნება მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით და მხოლოდ კეთილდღეობით. ევროპისგან არის ის იდეა, რომელიც დღეს აქ შეკრებილი ადამიანები გაერთიანდნენ. ჩემი ქვეყნის საუკეთესო მომავალი და მშვიდობა, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ბოლო პერიოდში გლობალურად, მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მშვიდობა. და ამ ყველაფერს უსურებ ჩემს ქვეყანას, რა თქმა უნდა. ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს არჩევანს და გამომდინარე, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი სტაბილურობა, სუვერენიტეტი, ღირსება, რა თქმა უნდა, და ჩვენი ტრადიციული ფასეულობა, რაც საქართველოს ოდითგანვე მოსდევს. ხარს უჭერ სიკეთეს, შვიდობას და ღირსებას, თვლი რომ სწორ ადგილას ვარ და სწორ მხარეს დგავარ. უნდა გავიდეს ღირსეული პარტია, ღირსეული საქართველოს უნდა კონდეს და წარმატებული. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ჩემთვის, არამედ თითოეული ქართველისათვის, მე ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ დღევანდელი დღე არის დასტური იმისა, რომ ჩვენ უნდა კონდეს ძალიან ღირსშესანიშნავი და წარმატებული მომავალი. ამწუთებში სცენაზე გამოდის ქუჩის ბიჭები მუსიკოსების მხრიდან, პერიოდულად ისმის ქართული ოცნების მხარდამჭერი გზავნილები. ისინი ხაზს უსვამენ, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არის და პრინციპული არჩევნები, რათა ქვეყანაში შენარჩუნებული იყოს მშვიდობა და საქართველომ ევროპისკენ სვლა მხოლოდ ღირსებით გააგრძელოს. დიდი მადლობა ანა ბერძენიშვილი და მაკაბულაძე საუბრობდნენ პირდაპირ ეთერში. და დღეიდან იმედის ეთერს იმედი ლაივიც უბრუნდება. გადაცემის ანონსით მაგდა ანიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვიერთდებიან. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. ჩვენ ვბრუნდებით იმედი ლაივი დღეს მე7 სატელევიზიო სეზონს გახსნის, გელით ექსკლუზიურ ინტერვიუ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ირაკლი კობახიძე ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ყველა აქტუალურ და მნიშვნელოვან თემაზე, ასევე წინა საარჩევნო გარემოზე, პრემიერის სხვადასხვა საინტერესო განცხადებებზე. გადაცემის დასაწყისში კი ტრადიციულად ჩვენი მონოლოგი გელოდებათ. იმედი ლაივი ზუსტად 23 საათზე დაიწყება. დროებით. დროებით და წარმატებული სტარტი თქვენს კიდევ ერთ სატელევიზიო სეზონს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობა ვაკანტურია. რუსლან აბაშიძემ პოსტის დატოვების შესახებ გადაწყვეტილება სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა, თუმცა კონკრეტული მიზეზი არ დაუსახელებია. აბაშიძის თანამდებობიდან წასვლას სამწუხარო უწოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და აღნიშნა, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ახალი თავმჯდომარის წრაფად დანიშნა მნიშვნელოვანია. რაც ეხება რუსლან აბაშიძეს, ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ კარგი იქნება თუ ის სახელმწიფო სამსახურში დარჩება.
ჩემთვის დიდი პატივი და ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა იყო ყოფილიყავი მათ სამსახურში და ერთად გვეკეთებინა საქმე, რომელიც კიდევ უფრო მიგვაახლოებდა მიზანთან, რომელსაც გაყოფილი საზოგადოებების გაერთიანება და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა წარმოადგენს. ჯერა რომ ჩვენი ხელისუფლების თანმიმდევრული სამშვიდობო პოლიტიკითა და საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით მოხდება ჩვენი ერთობლივი მიზნის განხორციელება, ქვეყნის დეოკუპაცია, მშვიდობიანი განვითარება და სტაბილურობის უზრუნველყოფა. Первый раз мас минда малоба гадаухадо 4-წლიანი მოღვაწეობისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე სამწუხაროდ რომ მან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. Ну, ახლა მთავარი არის რომ მიღებული იქნას გადაწყვეტილება, შეიძლება მალე ახალი მთავრობის თავმჯდომარის დანიშნვასთან დაკავშირებით ამაზე გადაწყვეტილებას იღებს უმაღლესი საბჭო არსებითად საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და ჩვენ მზადვართ რა თქმა უნდა კონსულტაციებისთვის. რაც შეეხება ბატონ რუსლან აბაშიძეს, კარგი იქნება რომ თუ ის დარჩება სახელმწიფო სამსახურში, მასთან გვექნება მისთან დაკავშირებით კონსულტაციები. Мамука Хазаразес политикур моеданзе Георги Маргвелашвили შემოხავს ლელოში, სადაც მრავლად არიან მეოთხე პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ფსონს მარგველაშვილზე ჩამოდიან, თუმცა საზოგადოებისთვის ცნობილი სახე პოლიტიკური მხარდაჭერის გაზრდის გარანტი რომ არ არის, ეს საქართველოს უახლესმა ისტორიამ უკვე არაერთხელ აჩვენა. ქართულ ოცნებაში კი ამ მცირე გაერთიანებას არასერიოზულად აღიქვამენ. Мамука Хазаразе ნულოვანი რეპუტაციის მქონე პოლიტიკოსების მაგნიტი, ასეთია ირაკლი კობახიძის შეფასება. მარიამ ქართველიშვილის რეპორტაჟი. Георги Маргвелашвили ლელოს პოლიტიკური კულისებიდან გამოდის მეგობრების ოფიციალური პოლიტიკური კავშირის შესახებ ფოტოანონსი ირაკლი კუპრაძემ გამოაქვეყნა. ფოტოზე ჩანს, რომ ოფიციალური მატება მხოლოდ ფორმალობა. მარგველაშვილი ხაზარაძეს პარტიის დაკომპლექტების პროცესში კულისებიდან ეხმარებოდა, რადგან ლელოში მარგველაშვილის ადმინისტრაციის ყოფილი წევრები უფრო ბევრია, ვიდრე ლელო. ფოტოზე მარგველაშვილთან ერთად მისივე დანიშნული უში შრობის საბჭოს ყოფილი მდივანი დავით რაქუეშვილია, ფიქრია ჩიხრაძეც ამავე ადმინისტრაციიდან. ფოტოს ანადოლიძე აკლია, რომელიც მარგველაშვილის საპარლამენტო მდივანი იყო. კიდევ ვის მიუყვანს ხაზარაძეს და მიუყვანს თუ არა მხარდამჭერებს? მარგველაშვილმა კომენტარზე უარი გვითხრა. Маргвелашвили Хазарадзис шансებზე კოლეგა ოპოზიციონერებმა უფრო მეტი თქვეს. გირჩში ამბობენ, რომ ამ დრომდე ლელოს ამორჩევალს უშედეგოდ ეძებენ. მოცემულობას კი მარგველაშვილი ვერაფერს უშველის. თანამედროვე ისტორიას რა დაწერენ მომავალში. ჩვენ პრეზიდენტებს სხვას რაღაცას დაწერენ, სულს და კაკს, ბევს ან ნაკლებს, მაგრამ აი მარგველაშვილზე ალბათ ვერც ვერაფერს დაწერენ, იმიტომ რომ მე არც კი მახსოვს რა გავუკეთებია სანდოდეში. იმდენი უცნაური ხალხი ხავთ, რომ ერთი მარგველაშვილიც არაც. ლელოზე და მარგველაშვილზე ერთად რას დაწერენ? ლელოს დრამის დაწერენ. რა უაზრად და გაფლანგა ხაზარაძემ თავისი ფული არჩევნებზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტები ქართველ ხალხს 26 ოქტომბერს უნდა მოუტანოს გამარჯვება. ოპოზიციის რიგებში მარგველაშვილის ოფიციალური მატება გამარჯვების შანსებს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისთვის ზრდის. ეს კი სავარაუდოდ მას შემდეგ, რაც უკრაინაში გიორგი მარგველაშვილმა ნაცმოძრაობის ხელისუფლების ყოფილ მაღალჩინოსნებთან ერთად იმოგზაურა. პრემიერი ირაკლი კობახიძისთვის ხაზარაძე ნულოვანი პოლიტიკოსების მაგნიტად იქცა. ხაზარაძე არის ნულოვანი რეპუტაციის მქონე პოლიტიკოსების მაგნიტი, ასე ვიტყოდი. რა თქმა უნდა, არავითარი რესურსი ასეთ მცირე შეერთებებს არ აქვს. მე მგონია, რომ ლელო არის აბსოლუტურად განცერული იმისათვის, რომ ვერ გადალახავს საარჩევნო ბარიერს. საზოგადოებისთვის ცნობადი სახე მხარდაჭერის გაზრდის გარანტი რომ არ არის, ეს მართველი გუნდიდან ხაზარაძეს აუხსნეს და ისიც უთხრეს, რომ არჩევნებში მარცხისთვის მოემზადოს. ზღვართან რომ არიან ახლოს საარჩევნო ბარიერთან და გადალახავენ თუ არა ჯერ კაცმა რო არის ასეთი პარტია რომ იმატებს 1%-იანი რეიტინგის ადამიანს, გონიათ რომ 1% ავტომატურად ემატება და საარჩევნო არითმეტიკა ასეთი არ არის. იქ ხდება გარკვეული მოკლე ჩართვა და ვარქოთ ასე, კოლიზია ხდება ერთგვარი, სადაც მარგველაშვილის 1%-იანი მარგველაშვილის მომხრეები თუ კი ვიმეყავს ასეთი, რა თქმა უნდა, ნულოვანია პრაქტიკულად მისი რეიტინგი, ხო, 1%-იანი ნულოვანს ნიშნავს ამავდროულად, რეალურად და პრაქტიკულად მისი რეიტინგი და ეგრეთ წოდებული ლელოს სინამდვილეში ნაცმოძრაობის ერთ-ერთი დანაყოფის რეიტინგი, აი ეს ერთმანეთს არ ემატება, პირიქით შეიძლება დააკოპოს. არ მკვდარს აეკიდაო, რა შანსი უნდა ქონდეს უავტორიტეტო ესენი გვყავდა პრეზიდენტები, მეზობლები არ აძლევენ ხმას.
რა ბენეფიტი უნდა მოიტანოს. არაფერი, როგორც შეიძლება უთანმოყვარეობები, უსამშობლოები და რა ვიცი, აი ყველანაირად საზოგადოებისგან გარიყულების კოალიციით რა უნდა გამოვიდეს. გიორგი მარგველაშვილის პოლიტიკური რეიტინგი პრეზიდენტობის დროს და მის შემდეგაც საზომ ერთეულად ვერ იქცა. თავშესაფრის მაძიებელი მარგველაშვილი ლელოს პოლიტიკურ ბანკროტად ჩაბარდა. ამისთვის შესახებ კანონპროექტს პარლამენტმა მეორე მოსმენით მხარ დაუჭირა. მართველი გუნდის მიერ ინიცირებული კანონპროექტი 1000-მდე ადამიანის საპატიმროდან გათავისუფლებას, 5000-მდე მსჯავრდებულისთვის სასჯელის შემცირებასა და პენიტენციური დაწესებულების ეტაპობრივად დატოვებას ითვალისწინებს. ჩვენ ვიღებთ კანონპროექტს, რომელიც კანონის გახდება, რომელიც არის დაბალანსებული, სადაც ერთმანეთთან დაბალანსებულ მდგომარეობაში არის საზოგადოებრივი ინტერესი და მიზანი, რომ მსჯავრდებულთა რაოდენობა, რომლებიც საპატიმროდ დაწესებულებაში არიან, მათი რაოდენობა დაუახლოვდეს კარგ ევროპულ პრაქტიკას. ვიგ დანაშაულებს განსაკუთრებული მომენტებული საზოგადოებრივი საფრთხე. სწორედ ამ პრინციპიდან გამომდინარე გარკვეული მუხლები ამოღებული იქნა ამნესტიის პროექტიდან დაზუსტდა შესაბამისად. ამასთანავე დაემატა გარკვეულ დანაშაულებზე შესაბამისად სასჯელის შემცირება და მის დაბალანსების პრაქტიკა, რა თქმა უნდა, გაგრძელებულია. ნაცმოძრაობა, რა თქმა უნდა, არ ესწრებოდა ამ განხილვას, მათთვის არა მნიშვნელობა საქმეს, არ არის მნიშვნელოვანი საქმე. ადამიანის უფლებები ევროპასთან და ევროკავშირთან და ევროკავშირის კარგ სტანდარტებთან დაახლოება, ისინი მხოლოდ და მხოლოდ აკეთებენ იმას, რომ ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ელექტრონული რეესტრის სპეციალური საგამოძიებო სამსახურში, სადაც პედოფილიის და სექსუალური გამოძალვისთვის მსჯავრდებულები დარეგისტრირდებიან. ასეთ პირებზე მონიტორინგი განხორციელდება, მიზანი ბავშვების და მოზარდებისთვის უსაფრთხო გარემოს შექმნა არის, მათ შორის ინტერნეტ სივრცეში. დიტო ყირიმლიშვილის სიუჟეტი. ახალ ონლაინ პლატფორმაში, რომლის შექმნაზეც საგამოძიებო სამსახური მუშაობს, ყველა ის მსჯავრდებული იქნება რეგისტრირებული, რომლებიც პედოფილიაში მხილებულები არიან. რეესტრისა და მონიტორინგის მექანიზმი გავრცელდება სექსუალურ და სქესობრივ დანაშაულში. ასევე გამოძალვისა და ანგარების მიზნით პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების მომპოვებელ და გამავრცელებელ მსჯავრდებულებზე. მსგავსი ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანები ქმნიან ყალბ ეკაუნტებს, 15 წლის, 16 წლის ბიჭის სახელით უკავშირდებიან არასრულ წლოვნებს, ცდილობენ მათი ნდობის მოპოვებას და შემდგომ მათზე ახდენენ ფსიქოლოგიურ ტერორს. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ეს დანაშაულები პრაქტიკაში ფიქსირდება, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა სახელმწიფოს ეფექტური მექანიზმი, რომლითაც მოვახდენდით ასეთი პირების გაკონტროლებას. საგამოძიებო სამსახურში პედოფილიასთან დაკავშირებული დანაშაულის გახსნის მზარდ მაჩვენებელზე საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ახალი დანაშაულის სტატისტიკა მაინც აგანგაშოა. სახელმწიფო მონიტორინგის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები კი დანაშაულის განმეორების შემთხვევებს მინიმუმამდე შეამცირებს. დამნაშავე სასჯელის მოხდის შემდეგაც ვალდებული იქნება საგამოძიებო ორგანოში პერიოდულად გამოცხადდეს და სამსახურმა მისგან საჭირო ინფორმაციაც მიიღოს. სახელმწიფო მონიტორინგი გულისხმობს მათ სავალდებულო გამოცხადებას საგამოძიებო ორგანოში, მათი საქმიანობის დეტალურ შესწავლას, მათ შორის გადამოწმებას საცხოვრებელ მისამართზე საქმიანობის ადგილზე. ასევე ჩვენი ინიციატივა უკავშირდება მთელი რიგი უფლებების შეზღუდვას, რაც შეიძლება იყოს მაგალითად საექიმო საქმიანობის ჩამორთმება, სოცმუშაკად მუშაობის აკრძალვა, სააღმზრდელო დაწესებულებებში მუშაობის აკრძალვა, მგზავრთა გადაყვანის უფლების აკრძალვა და მთელი რიგი შეზღუდვები, რაც ემსახურება იმ მიზანს, რომ ეს ადამიანები შევაკავოთ, მათი მხრიდან განმეორებითი დანაშაულის თავიდან აცილება მოხდეს. კანონის გამკაცრება რომ საჭიროა, ამას საგამოძიებო სამსახურის ანალიტიკურ დეპარტამენტში სადასტურებენ. ამბობენ, რომ დანაშაულის განმეორების რისკების გამო ცვლილებები სისხლის სამართლის კოდექსშიც იგეგმება. ერთ-ერთია პედოფილიისა და მძიმე დანაშაულის შემთხვევაში საპატიმრო ვადის გაზრდა. ანალიტიკურმა დეპარტამენტმა შეისწავლა სამსახურის წარმოებაში არსებული 300 მეტი სისხლის სამართლის საქმე. აღნიშნულ საქმეებში გამოიკვეთა 30-ზე მეტი არასრულწლოვანი დაზარალებული პირი, ხოლო 100 პირის მიმართ დაწყებულია სისხლის სამართლებრივი დევნა. გაზრდილი სტატისტიკიდან გამომდინარე, იგეგმება ცვლილებები როგორც სისხლის სამართლის კოდექსში, ასევე კანონში, რათა სამსახურმა მომავალში შეძლოს მსჯავრდებულ პირთა რეესტრის წარმოება და მათი მონიტორინგი. საგამოძიებო სამსახურში ამბობენ, რომ დანაშაულის პრევენციისთვის მოზარდებში ცნობიერების ამაღლება პრიორიტეტია. ამიტომ სკოლებსა და საგანმანათლებლო დაწესებულებებში საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები აქტიურად გაგრძელდება.
Borjomis xeobashi axaldabis mimdebaret dqeshi gachenil khanzars 150-ze meti mekhanzre mashvali ebzoda. Tsetslis krobis protsesshi sasazgro politsiis 4 vertprenits monatsileobda intensiuri samshovebi mteli ghamis ganmolobashi uqvet rejimshi mimdinareobda sabolovot ki khanzari likvidirebulia mises gamozieba da adgins. Nana Shepkinasa da Vako Mezurneshvili siujete. Borjomis xeobashi khanzari chaakres. Nedvis aghkvetilis territoriaze, romelits Borjom Kharagaulis eronul dqeparkse kutnis, tsetsxli 1 hektar shereuli tqis kveda saparsekida. Khanzris krobis protsesshi 150-ze meti mekhanzre mashveli chaerto. Teli ghamis ganmavlobashi tsotskhali dzala uqvet rejimshi mushaobda. Dilidan nislis gaphantvistanave samushaoebshi sasazgro politsiis 4 vertmpreni chaerto da tsetsxli 3 saatshi chaakro. Borjomis xeobashi daba akhaldabis mimdebaret. Shereuli tqis massivshi gachenili khanzari likvidirebulia. Tuli reliefidan gamomdinare sakhanzro autotekhnikis miqana khanzris kerebomde ver mokhexda daakhlobit daitsva 1 hektarze tqis kvedasapari da khmeli kheebi. Nu khanzris krobas ratkomda kidev artulebda khari. Khanzris gamomtsvebis zusti mizezi amdromde utsnobia, tumtsa adgilobrivebis varaudit tsetskhli mekhis chamovardnis shedegad gachnda. Gushini qo chem biji tqesh sudarisega ik tskhorobs. Kho da ro avedio da davinakhe qamlia modiodao da mere daureka imasa 112-chi. Da arikes ikha da ver amochivne brigadao. Rogorc amoben is ari 3 tqis tsina chegakukhili iqo da is ari takia. Mekhia ra. Ika gats aramiani armotraus aktivrats iseti periodi akhla ro dges sheravin arari archeshadze da artsarapes usaptkhoebisa da monitoringis miznit mekhanzremashvelebi adgilze mteli ghamis ganmavlobashi darchebian faktze shindagan sakmeta saministrom gamozieba sisxlis samartlis kodeksis 197 mukhlit daiqo rats nivtis dazianebas an ganadgurebas gulisxmobs დედაქალაქში კიდევ ერთი ისტორიული რეკრეაციული სივრცე განახლდება. თბილისის მერია ვერის პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოებს იწყებს. პროექტის ფარგლებში პარკი თანამედროვე საინჟინრო სისტემით, რეკრეაციული და გასართობი სივრცეებით აღიჭურვება. მასშტაბური სამუშაოები 2025 წლის ბოლომდე დასრულდება. მანჩი გაბელიას რეპორტაჟი. Თბილისის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეკრეაციული სივრცე დღეიდან რეაბილიტაციაშია. მერის გარემოსდაცვის საქალაქო სამსახური ვერის პარკის განახლებას იწყებს. აღდგენის შემდეგ მას ასეთი სახე ექნება. ამოცანებს შორის გამორჩეულია იმ ავთენტიკურობის აღდგენა და შენარჩუნება, რომელიც პარკს მე-20 საუკუნის დასაწყისიდან აქვს. აღდგენის შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ყველა ასაკის მოქალაქეზე იქნება გათვლილი და ექნება როგორც საუბნო, ისე საქალაქო მნიშვნელობა, რაც მოსახლეობის მოთხოვნაცაა. Tavari akcenti am gamtsvalebaze unda gaaketon. Danarcheni albot mere qualaferi infrastruktura moçesrigdeba. 2 tsali isa gvaqs marto bavshi ro davajinot da sakanela da gavartot. Da ertmanets velodebit 5-5 tsuti rigrikshivt gavart kholme. Shekrebis adgili ipo esege rogor zakhalgazdobisis. Ise khanshi shesulizis da akhla vida is funktsia ar daegargos. Რეაბილიტაციის დეტალები მოსახლეობას დღეს დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე გააცნო და თქვა, რომ ვერის პარკი დაცულია კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსით და მისი ძირეული გარდაქმნა არ იგეგმება. მიზანი ძირითადად კეთილმოწყობა და დასასვენებლად მაქსიმალურად უსაფრთხო და კომფორტული გარემო შექმნა. სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში მოეწყობა ორი საბავშვო მოედანი ასაკის მიხედვით, 1-დან 3 წლამდე და 3-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის. ასევე მოეწყობა ძაღლების სასეირნო სივრცე, რომელიც იქნება დამოუკიდებლად, რომ დამსვენებელი არ შეაწუხოს. გარეგანათების სისტემა მოეწყობა, საფეხმავლო ბილიკები, შადრევანი, სასმელი წყლის სოკოები. ახლა პარკში რამდენიმე პრობლემაა გამოკვეთილი. დაზიანებულია სარწყავი სისტემა, მიწის ზემოთაა განთავსებული წყლისა და გაზის მომარაგების მილები, რომელიც მიწის ქვემოთ განთავსდება. პარკის სრულმასშტაბიანი რეაბილიტაციისთვის მომზადებულია წინა საპროექტო კვლევებიც. მოხდა მოკვლევა იმ ისტორიული დაგეგმარების და სხვადასხვა ელემენტებიც, რომელიც პარკში იყო და დღეს არ არის, და მოხდება ამის აღდგენა, როგორც სხვადასხვა ფანჩატურების და ბელვედერების, ასევე ძამძიმე მდგომარეობაში არის პარკის ინფრასტრუქტურა, არ არის სანიაღვრე ქსელი და სრულად მოხდება ამ მომენტების გამოსწორება. ბაღის სრული ფართობი 4 ჰექტარია. ამ ტერიტორიაზე გამწონების შენერჩუნებასთან ერთად იგეგმება ახალი ხემცენარეების დარგვა. განახლდება ახალი მცენარეებიც, დაემატება, დაირგვება, მოეწყობა სარწყავი სისტემა, სრულად დაითესება ბალახი. ანუ სრულად გამწონებულ სივრცეს მივიღებთ.
Ferris Parki sareabilitatsio samushaoebs ŠPS Newcons-ში შეასრულებს მათვა და 2025 წლის ბოლომდე აქვთ განსაზღვრული პროექტის სავარაუდო ღირებულება 24 მილიონი ლარია. Ალკი უცხოეთ ახალი ამბები ევროპარლამენტის პრეზიდენტს შესაძლო მაგ სტანდარტებსა და ნეპოტიზმში ადანაშაულებენ გამოცემა პოლიტიკო რობერტა მეცოლას მეუღლის ლობისტური საქმიანობის გამო შესაძლო ინტერესთა კონფლიქტსა და ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოს ეთიკის კოდექსთან შეუსაბამობაზე წერს. ევროპარლამენტის პრეზიდენტის ოჯახი ყურადღების ცენტრში ბოლო 10 დღეში უკვე მეორედ მოექცა. მარიამ გიგანი გიამბოთ. წარმოადგენს თუ არა ევროპარლამენტის პრეზიდენტის მეუღლის ლობისტური საქმიანობა ინტერესთა კონფლიქტს, ამ საკითხით პოლიტიკო დაინტერესდა. ევროპარლამენტის შიგნით კორუფციასთან ბრძოლისა და მაღალჩინოსნების საქმიანობის გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით დაწესებული ახალი რეგულაციები, რომლებიც ევროპარლამენტის მაღალჩინოსნებისგან ინტერესთა კონფლიქტის შესახებ საჯაროდ დეკლარირებას ითხოვს საკანონმდებლო ორგანოს ყველაზე გავლენიან ფიგურას, პრეზიდენტს არ ეხება. ასეთი დეკლარაციის შევსება, რომ მოეთხოვებოდეს სავარაუდოდ დაფიქირდებოდა და ხალხს აცნობებდა, რომ მისი მეუღლე უკვე მეცოლა მსოფლიოში სიდიდით მეორე საკრუიზო კომპანიის ტოპ ლობისტია ევროკავშირში, თუმცა უკოს საქმიანობა მეტწილად შეუმჩნეველია. მართალია, ევროპარლამენტის პრეზიდენტს მეუღლის საქმიანობა არ დაუმალავს და თავად უკო მეცოლა ევროკავშირის გამჭვირვალობის რეესტრში ლობისტად რეგისტრირებულია, თუმცა პოლიტიკო წერს, რომ 2022 წლის კატარგეითის სკანდალის, კერძოდ კორუფციასა და უცხო ქვეყნის ინტერესების გატარების სანაცვლოდ დიდი ოდენობის თანხის აღებაში ევროპარლამენტარების მხილების ფონზე სასურველია თავად პრეზიდენტი მეცოლად ავსებდეს დეკლარაციებს ინტერესთა კონფლიქტის თაობაზე. ვერ ვხედავ მიზეს თუ რატომ უნდა იყოს პრეზიდენტი მეცოლა ან ნებისმიერი პრეზიდენტი ასეთი დეკლარაციის შევსების ვალდებულებისგან გათავისუფლებული. თუ კი შენი მეუღლე თანხის სანაცვლოდ თუ თანხის გარეშე ჩართულია ისეთ საქმიანობაში, რომელიც ევროკავშირის პოლიტიკაზე გავლენას ისახავს მიზნად, ეს საჯაროდ უნდა განაცხადო. მეცოლას მეუღლის ლობისტური საქმიანობის გამო ინტერესთა კონფლიქტს უარყოფს თავად პრეზიდენტის პრესსპიკერი. ბატონი მეცოლას საქმიანობის კლასიფიცირება ისე თითქოს რაიმე სახის ინტერესთა კონფლიქტს წარმოშობდეს არასწორია. პრეზიდენტი ევროპარლამენტის როგორც ინსტიტუტის ინტერესებს წარმოადგენს. ახალი წესები კი ეხება ისეთ თანამდებობებს, რომლებიც კონკრეტულ პორტფოლიოს და პოტენციური ინტერესთა კონფლიქტის გაზრდილ რისკებს უკავშირდება. ევროპარლამენტის პრეზიდენტის ოჯახი ბოლო 10 დღეში უკვე მეორედ მოექცა ყურადღების ცენტრში. გასულ კვირას იგი რამდენიმე ევროპარლამენტარმა ნეპოტიზმში დაადანაშაულა, რადგან რობერტა მეცოლამ თავისი შტაბის უფროსად საკუთარი სიძე, მეთიუ ტაბონე დანიშნა. აბანოს ქუჩის 21 ნომერში მდებარე ისტორიული ძეგლის სტატუსის მქონე შენობას, რომელშიც ანზორ ერქომაიშვილი ცხოვრობდა, ნაწილობრივ რეაბილიტაცია ჩაუტარდა. ფოლკლორისტისა და მუსიკოსის ანსამბლ რუსთავისა და მართვეს დამაარსებლის სახლის სარეაბილიტაციო სამუშაოები კრწანისის გამგეობამ უზრუნველყო. საომალოდ აქ სამუზეუმო სივრცე მოეწყობა. სალმე შანშიაშვილი გიამბობთ. აბანოს ქუჩის 21 ნომერი ჩვენი კულტურის მნიშვნელოვან ტრადიციას ინახავს. ამ ფანჯრებიდან გამოსული ქართული ხალხური სიმღერის ხმა 30 წლის განმავლობაში მთელ უბანს ესმოდა და ყველა მიცოდა, რომ ამ დროს ანზორ ერქომაიშვილის ოჯახში მღეროდნენ. ქართული მრავალხმიანობის ნიმუშების მოძიების დაცვისა და პოპულარიზაციის საქმეში უდიდესი დამსახურების მქონე ფოლკლორისტისა და მუსიკოსის სახლს, რომელიც თავის მხრივ ისტორიული ძეგლია, რეაბილიტაცია ჩაუტარდა. ამ სახლში ცხოვრობდა ბიძინა კვერნაძე და გალბატონი ინესტამესხი, ჩვენ ცოტა ზემოთ ლიანა ისაკაძე, გვერდით სახლში ცხოვრობდა რეზო გაბრიაძე, კიდევ აქეთ მეორე მხარე გვერდით სახლში ბადრიძეები ცხოვრობდნენ. ხალხის გარემოცვაში, მიუხედავად რომ ჩვენ თას ყოველთვის ხალხმრავლობა იყო, ანზორს კიდევ უფრო მეტი ძალა ალბათ ენერგია ეძლეოდა და შთაგონება, რომ ემუშავა თავაუღებლივ. სახლს, რომელშიც ანზორ ერქომაიშვილი ცხოვრობდა და მუშაობდა, სადაც თავს იყრიდნენ ქართული კულტურის ცნობილი წარმომადგენლები, კრწანისის რაიონის გამგეობამ რეაბილიტაცია სხვადასხვა მიმართულებით ჩაუტარა. შეკეთდა ხის აივნები, მოეწყო საყრდენები, ჩატარდა მოსაპირკეთებელი სამუშაოები. ასევე მოწესრიგდა სახურავი და მოგვარდა პრობლემა, რომელიც სახლს წვიმის დროს აზიანებდა. ჩვენ კრწანის გამგეობის მეშვეობით შევძელით ინფრასტრუქტურული პროექტის გაკეთება, რაც მოიცავდა აივნების სრულ რეაბილიტაციას, სადარბაზოს რემონტს და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ შევიტანეთ ჩვენი მოგრძალებული წვლილი ამ დიდი ბომბერაზე ქართველის სახლის
მოწესრიგებაში. ძალიან თაღად გაივანი, ეს არის ისტორიული ბანში მდებარე აივანი. ამ მისამართზე შაშან განხორციელდა ასევე სადარბაზოს სრული რემონტი, საათი ჯამში 200000 ლარამდე დაიხარჯა. ძალიან ბედნიერები ვართ, განხორციელდა რეაბილიტაცია ქალაქის ლამაზ უბანში, ესეთ ლამაზ სახლში. Anzor Erkomaishvilma ansamblebi Martve, Rustavi da Gordela, araerti musikaluri krebuli, sametsniero nashromebi kartuli etnografiis shesakheb da aseulobit gatsotskhlebuli khalkhuri natsarmoebi dagvitova. Khmebis shemgrovebli sakhli, romelmats chveni kulturis mishnelovan natsils momavali taobebi unda aziaros amieridan datsulia da masshi samuzeumo sirtsis moqoba igekmeba. Უბრუნდებით გორსა და გარდაბანს, სადაც ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები მიმდინარეობს. ადგილზე მუშაობენ ჩვენი ჟურნალისტები, ხოლო მშვიდობით, კეთილდღეობით და ღირსებით ევროპისაკენ, ასეთი არის მთავარი გზავნილი და მუსიკოსები მხარდამჭერ განცხადებებს აფცელებენ. ჩვიდობით, აუცილებლად. წირსებით, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ევროპის კენ გვაქვს გეზი და აუცილებლად უნდა ვთქვათ ის სიტყვები, რომ საქართველოს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ყველანაირად და ძალიან დიდი შეძახილი დაგვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენს გვიხარს, რა თქმა უნდა. საქართველოს გამა! აი ესე გვიხარხართ. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ტარდება. და რა თქმა უნდა, ჯგუფი ქუჩის ბიჭები ხარს უჭერთ დღევანდელ მართლ ზალას ქართულ ოცნებას. მოხარულია რომ დღეს იმყოფები თქვენთან ერთად. გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას და გაუმარჯოს ქართულ ოცნებას. ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს და ხისებით მიდივართ ევროპისკენ. ეს ყველა სიახლეს გაცნობით იმედი ნიუზ ჯიზე, ის კი სპორტის სიახლეები გელით, ჩვენ ხოლმე გემშვიდობთ. ნახვამდის.